გული ხელში შეერჩათ ჯალათებს სისხლის შეახმება თითებს როგორ შეიძლება ფარავდეს ყველა მოღალატეს ქრისტე რატომ გაურბიან სინათლეს რატომ იძულებენ მოძმეს ღამებ ნეტავ როდის ინათებ სხივი თუ იქნება მოწმე ძლიოს დაბნელებულ გონებას როგორც ჩამოშლიან ტაძრებს ჩვენ ვერ გამოვდგებით მონებად ამის დაპირებას გაძლევთ ყველა დაბოღმილი ქადაგებს მერე ქვებით მოყვას მისდევს წმინდა მარიამ ფარავდეს ვისაც მართლა უყვარს ქრისტე აბანეული მაქვს მე დაზადავა